შემოდით კლასში ბავშვებო. აუ, მას კიდე ღონისძიებისთვის უნდა მოვემზადო. წინა გაკვეთილზე ხო ვიმღერეთ. მაგას მე გადავწყვეტ. როგორც ვხედავთ ხოლმე, პირველი ხმა აქეთ, მეორე აქეთ. უხმოები ფანჯარასთან. კირკიტაძე, უხმოები მეთქი. მოკლედ, პირველი სიმღერა. ძვირფასო მასწავლებელო, ხო? ო მარიკო, არ გინდა ძიროლი, უფრო ემოციურად იმღერებ და კარგი ხმა გიქნება რო დაღეჭა. ორი ცალი მომეცი. მას ეგ სიმღერა ვიზია? სხვათა შორის ეს სიმღერა დავწერე კარგი 10 წლის წინ, მაგრამ თქვენს მასწავლებელზეც ჯდება კი. დავიწყეთ. ძვირფასო მასწავლებელო, ნერვი გითო გავს. გამოიწერეთ არხი თუ გიყვართ კნუტები და დაალაიქეთ თუ გიყვართ გოჭები. დააკომენტარეთ, რომელი გირჩევნიათ. ისევ გავიმეორეთ. ძვირფასო მასწავლებელო, ნერვი გიტოკავს ისევ. ისევ გამიგრძელეთ ევ. კევის ღეჭვის ხმა მესმის. მას თქვენ ღეჭავთ კევს. მე მასწავლებელი ვარ მე მგონი. თან ისე მიყვარს დიროლის საზამთროს გემოს, ხო? შემოვიდა ეს საზამთრო თუ იცით, თუ იყიდება ნეტა სადმე. მას დედა ჩემმა მოიტანა საზამთრო გუშინ წინ და რო გაჭრა სულ თეთრი იყო და გადავაგდეთ. გავაგრძელოთ შემდეგი ნაწილი. ბავშვი გაკვეთილს ვერ სწავლობს, გადაგეკეტა ისევ. ძალიან მყრს ეს გადასვლა, ოღონდ აქაც ევ გავაგრძელოთ, ხო ისევ. ვასო კევი გაქვს? კი, ოღონდ ერთი აიღე მარტო. ვასო რა ხდება მანდ? არაფერი მას. მას ვინც არ მღერით ზეიმის დროს რა უნდა ვაკეთოთ? რა უნდა აკეთო, გოგო? შენ დასაცმელი არ უნდა გამოიცვალო ზეიმის დრო. დედოფლის ფორმას ხო იცვა, მაგრამ ვინ შენ დედოფლად დაგნიშნა კიდე? გავიგე მას რაც ვთქვით. ხო არ უნდა გაგეგო. ახალი კები ვის აქვს? მე მაქვს მას ძიროლი. აჰა, გამოგიჭირე. დატოვე ახლავე გაკვეთილი.